ბრიტანული სანქციები დაადეს მედია საშუალებებს საქართველოში იმედს პოსტივის. და ამ დროს ოღონდ თვითონ თავისი მედია ვერ ჩამოყალიბებულა, ანუ ჩარლზი გარდაეცვალათ მეფე თუ ცოცხალი ყავთ, ოღონდ აი მართლა ვამბობ. აი გვირილაზე მკითხაობენ მგონი. უმირნი მოკვდა არ მოკვდა, მოკვდა არ მოკვდა. და გარდიანი წერს. წარმოიდგინე, გარდიანი წერს და არ იციან მოკვდა თუ არ მოკვდა მეფე. და სამეფო ოჯახმა თუ ნუ გუშინ წერდა რომ ჩივლს აპირებს, ანუ ჩივლა ან აპირებს რა ყველა ვარიანტში და ხა სანამ ახლა ჩვენ მოგვდგებიან, ნუ ეს ხო ეს ჩვეულება ხა რაში აინტერესებს ეხლა იმას რა ქვია UK-ს ესა იმედის ყურება, ახლა სულ მაგაზე არა პოსტივიზე. ეს არის ჩვეულებრივი მავნეულობა. მეფე მოუკვდათ თუ არა? არ იციან ეხლა ცოცხალი ყავთ მეფე. იმედზე და პოსტივიზე. აუცი აბა აბა როგორ ახლა სხვანაირი. სასაული რა და ეს ხო ეს მინდა რა ეს წიგნები წიგნობარი ნანუკას ამბავი. ცოდნით გადამძიმებული რო გამო აი ძალიან მაგარი. ისევ ვზივარ სახლში და ვუყურებ რაღაც ამბებს და ვიცი რომ ეს ნანუკა ჟორჟოლიანი დაიჭირეს, ნახე დაიჭირეს ისე ტრაგიკულად იძახენ სამი დღით წავიდნენ და ისე სამჯერად იკვება ქონდა და დაისვენა უბრალოდ და დაილაგა ცოტა ნერვები და ეს ქალიშვილი ამბობს რომ ისე რა ქვია ყველაფერი შევგზავნეთო, ესე რა ქვია, ტანსაცმელი და წინ აი გავუშვათ ვიდეო და მერე გავაკეთებ კომენტარს. გავუში ერთი ვიდეო რა, გავუში რა. ეს ნანუკასთან ადვოკატი არ ყოფილა. მოვახერხეთ რომ ნუ შევგზავნეთ ყველაფერი რა თქმა უნდა, ყველაფერი აქვს, აქვს ტანსაცმელი, წიგნები, ასე შემდეგ. ყველაფერი აქვს, აქვს ტანსაცმელი, წიგნები, ასე შემდეგ, წიგნები, ასე შემდეგ. ყველაზე ბევრჯერ რომელი წიგნი გაქვს წაკითხული? არც ერთი. ზოგადად ეს არის ის რასაც იშვიათად ვაკეთებ. ხო და აი რას ვიძახი, იცი რომ ენაზე ვინ ექაჩებათ? აი ენაზე ვინ ექაჩებათ? ერთი აი ეგ არის საინტერესო. აი წიგნები ჯერ ესე წიგნებს სამ დღეში რომელი ვინ გინდათ და წიგნები შეუგზავნო. არ მე ვიცი ეხლა დღეს რო გამოვიდა ეს აი როგორ გამოდის ციხიდან მაგარი. ქართველებს იუმორი მართლა გადაგვარჩენს პირდაპირ ვამბობთ, ანუ ეს ეხლა მე გზაში ვთქვი, გზაში დავწერე მე მგონი პოსტი რომ შევიდა ნანულა და გამოვიდა წიგნობარი ნანა. ნანა ჩვეულებრივ. სამ დღეში. ძალიან მძიმეა ეხლა. გადაიკითხა ხო ყველაფერი? აბა. აა და კაი, ეხლა მინდა ზუსტად აი ამასთან დაკავშირებით ეს კაცა რა ვარ ვიყავთ, კაცა რა ვარ, ეგ რო დარბის იმაზე რა. ხაზზე რო დარბის. რა იმას არ წავიკითხავ მთლიანად რა რაღაც სისულელეებს წერს, მაგრამ ბოლოში წერს რა რომ დრონი მეფობენ ქოცნო დრონი ქოცარასტები არა. ანუ აი ხა რას წერს უყურე? დრონი მეფობენ, აი თანამედროვე ენაზე რო გადავთარგმნოთ რა. ქართული ოცნების მომხრეებო დრონი. ქართული ოცნების მომხრეები კი არა. ხო ამას წერს არა? აბსოლუტურად. და ეხლა მინდა გუთხრა რა და აი ეხლა მთავარი შეცდომა და ეგ არის რა თქვენი. დრონი კი არ მეფობენ, უფალი მეფობს. უფალი. არ იცი, ანუ მაგათ ეგ არის რა, არავით არის დრო, საერთოდ როგორ გითხრათ რა, დროის გარეთ არის უფალი რა. დრო და სივრცე აქ არის ჩვენთან. ის დროის გარეთ არის და ის მეფობს ზუსტად რა. აი აქ არის თქვენი შეცდომა ზუსტად რა. გამიზნული არჩევანია ეგ შეცდომა არ არის, მამათთვის მეფობს ურსულა. ურსულა შეიცვლება, იქნება ვინმე სხვა. სულ ანუ ეს ხო იცი ეხლა რა ფსიქოლოგია აქვთ არა. იმპორტნი ყველაფერი კარგია. აი ეს ამბავია აბსოლუტურად. კარგია. მოდი მალხაზა თოფურიას ერთი ჩვენი არის კიდე რა ერთი მაგარი ის აი გააკეთა რა. ვინმემ ხომ არ იცით ბოლო ზარი რომ მქონდა ნუგზარ ციკლაურს ზურგზე რა ეხატა. ზურგ ნიკლაური. ქვემოთ ნაწერია უკვე ეხატა რო დაიბადა, პროსტა მერე გააფერა ეს. რა ხალხი ვართ რე ესეთ რა იუმორით გადაგვაქვს მოკლედ ყველაფერი რა.